ალბათონო მარინა. შეკითხები მაქვს. საჯარო მოხელი ხართ? სამსახურის უფროსი ბრძანდები და შეკითხვა მაქვს და ვარ მოსული მაგისთვის. გათი შეჭერდა ისე ვაპარაკე. გათიშული მაქვს. გათიშული მაქვს ეს. ის არა? ეს არა. მე აკეთებ. არა, აკრიფო არა, შეკითხვა მაქვს და თუ შეიძლება. შეიძლება შემოვიდეს უკითხულობ ჯერ და მეუბნები არა. შემოსული ხარ და არა? არა ვარ შემოსული, კარებს იქით დგავა. შემოდი, მოდი. კი ბატონო. გუშინდა გონიძებასთან დაკავშირებით მაინტერესებს რაღაც. რა გაინტერესებს? ბატონი გიორგი კოპაძე, რა სტატუსით ყავდა თითქმის უეუ. როგორც ომში მონაწილე. როგორც ომში მონაწილე. მაშინ რატომ არ წარადგინეთ როგორც ომში მონაწილე? ისე. რა გინდა შულოში ბოლობულო ჩემგანში? რა უნდა მინდოდეს? შეკითხავს ხო ჟურნალისტი ვარ? როგორც ეს იყო, ეგრე წარმოადგენე ბატონი გიორგი კოპაძე, როგორც ომში მონაწილე. არ წარგიდგენით. უბრალოდ თქვენთვის ეხა სიტყვით გამოა ბატონი გიორგი კოპაძე. ვიგულის ხმე და ეგრე იყო მოწეული. რომ უნდა მოსულიყო როგორც ომის ვეტერანი ერთ-ერთი. სხვა ხმებიც ყავდათ წარგიდგენით. არა, სხვა ომის ვეტერანი. უმამრავი იყო იქ და ის უხავი და გეკითხანების მიერ. შეიძლება არც იმისთვის არ გვიქონს, არ სტატუსი არ გვიქონს. ვინმე დავასახელე საერთოდ რა რომელიმე სტატუსი ვთქვი? სტატუსი. თი კარგად გაიხსენე. ხო, არა, არ გითხავთ, მაგრამ ანუ ყავდათ ისე როგორც ომის მონაწილე მიწევი. ეგრე ყავდათ. ორანაში მეტყოდით, რომ დეპუტატობის კანდიდატი ან რაღაც, ხო, და ყავდა როგორც ომის მონაწილე და რავისთვის სტატუსი არ გვიკითხავს და არც გვიქონს. გასაგები რა შეიძლება თანხას რა თანხა დაიხარო? წერილით მოიწერე და ყველაფერს მოგწერ ოფიციალურად. გამომიძანე წერილი. როგორ რა სტატუსით იყო გიორგი კოპაძე, რა რა დაჭდა და მოგწერ. აქამდე რომ არ ესე წერილით არ კონტაქტობდი. ეხლა მინდა რომ წერილით ვიკონტაქტო. მიზეზი რა არის? ოფიციალურად მინდა შენთან ურთიერთობა. ჩემთან გინდათ ოფიციალური ურთიერთობა. დიახ, თქვენთან ზოგადად უყალასთან. სამხრეთის კარიბჭესთან. ხო? გამორთეგდა ისე რა პარაკეთ. გაჩვენე. უბრალოდ მაინტერესებს მე პრობლემას ვერ ხედავ, უბრალოდ მე ხედავ პრობლემას. ნაცნე არ ხუნი მომწერე და არ მცალია ხა დამანები თავი წადი. მომწერე ოფიციალურად წერილი და მოგწერ პასუხს. დიდი მადლობა. რაზეც მინდოდა პასუხი მგონი